იქნება ეფექტური რასთავარია, იმას დაზეთ მესაუბრობ და რეალური მუშაობა თუ იქნება ამ ორგანოსი, თუ ისე ვისეთნაირად იქნება მომავალ წლებში, როგორც დღეს არის. დღეს, როდესაც ყველაფერი მიცვალებულს მრავლდება. ვაგონი გადაგუდა ჭიათურაში და მიცვალებული დააბრალეს. ექსპერტის დასვას არითვალისწინებს თავისთავად არითვალისწინებს ასე ქვია. რო ხდება ისე, რა ქვია, ან არა მე არ აბრალებს, უბრალოდ ზოგიერთ შემთხვევაში სამწუხარო ხდება უნდა მონაპარაკება და დაუშვებს ოჯახთან და რაღაცა გარკვეული საპროცესო შეთანხმება, რაც ძალიან ცუდი პრაქტიკაა, არ ვიცი ქუთაში შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონში შესული ცვლილებების შესახებ შეხვედრა გაიმართა. ცვლილებების თანახმად შრომის უსაფრთხოებაზე საზედამხედველო ორგანოს საშუალება მიეცა წინასწარი შეტყობინებისა და სასამართლოს ნებართვის გარეშე დღის თუ გამის ნებისმიერ მონაკვეთში შეამოწმოს ინსპექტირებას დაქვემდებარებული სამუშაო სივრცე. კალენდარული კომპანიისათვის საჯარიმო სანქცია 100-დან 50,000 ლარამდე განისაზღვრა დარგვის ხარისხისა და კომპანიის მოცულობის შესაბამისად. კრიტიკული შეუსაბამობა მომის შემთხვევაში ინსპექტორს წარმოების პროცესის შეჩერების უფლებაც ეძლევა. კანონი 2019 წლის 1 სექტემბრიდან ეკონომიკური საქმიანობის ყველა სფეროსა და საჯარო სექტორზე გავრცელდება. კანონი ამ ეტაპზე ვრცელდება მომეტებული საფრთხის შემცველ კომპანიებზე, რომელთა ნუსხა განსაზღვრული არის 2018 წლის საქართველოს მთავრობის დადგენილებით, ხოლო 2019 წლის 1 სექტემბრიდან ვალდებულება და კანონის მოქმედების სფერო გავრცელდება ეკონომიკური საქმიანობის ყველა სექტორზე. მოთხოვნები არის ის, რომ დაიცვას შრომის უსაფრთხოება, ამისნით დანიშნოს შრომის უსაფრთხოების სპეციალისტი და ეტაპობრივად დირექტივები, ტექნიკური რეგლამენტები იქნება დამტკიცებული. მოთხოვნები არის ის, რომ მოხდეს საფრთხის შეფასება, რისკის იდენტიფიცირება და სამუშაო პროცესი წარიმართოს იმ პროცესების გათვალისწინებით, რომელსაც ითვალისწინებს შრომის უსაფრთხოების კანონი. მაგრამ ეს შორს იმ საშუალებას თუ კი მასაც პატარა კანდიდატს მაგ აუტსორსინგზე არ შეუძლია. აი გაჩნია გაჩნია თავი იმასაც საუბარ ჭიათურა ტრიბუნი. თუნდაც მარკეტებში მომუშავე მოხალხეების უფლებები რომელი ყოველდღიურად შეზღუდული და არ სრულდება შრომის კოდექსის საერთოდ. ისინი ვერ სარგებლობენ შესვენებით, შვებულებით, ვერც დეკრეტული შვებულებით და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით თუ შევარ შრომის ინსპექცია და რამდენად ეფექტური იქნება თუნდაც მარკეტებში კანონის ძირითადი ასპექტების შესახებ დამსწრეთათვის ინფორმაციის მიწოდების შემდეგ შეხვედრა კითხვა პასუხის რეჟიმში გაგრძელდა. ყურადღება კანონის პრაქტიკულობასა და ადგილზე წარმოადგენლობითი ორგანოს მუშაობის აუცილებლობაზე გამახვილდა. ზოგადად თუ კი შესრულდება ეს ცვლილებები, რაც დღეს იყო შეხვედრაზე საუბარი, ეს დადებითად აისახება დასაქმებულების შრომით უფლებებზე. მაგრამ ჩვენ უკვე გვაქვს პერიოდი ცვლილება, რომელიც ხოლოდ ცვლილებად არის დარჩენილი. ამიტომ აღნიშნე მე შეხვედრა ეს, რომ თავარი არის, რომ რეალურად განხორციელდეს ის, რაც წერია შრომის კოდექსში. ჯერ უპირველეს ყოვლისა ჩემი აზრით ეს არის თავი, რაც წერია ის შესრულდეს, შემდეგ ვიფიქროთ რა თქმა უნდა გარკვეულ ცვლილებებს. კანონი რა თქმა უნდა კანონის მიღება ერთია, მე მის აღსრულებაზე ბევრი რამეა დამოკიდებული. მათ შორის ერთი არის ნება პოლიტიკური, რომელიც არის აშკარა და ვთქვით, რომ ეს კანონი მაქსიმალურად აღსრულდეს, მაგრამ მეორე მხრივ არის საზოგადოების ზაობა და მხარდაჭერა ამ კუთხით. ამიტომაც ჩვენ შესაბამის საზოგადოების შესაბამის ჯგუფებთან, ბიზნეს წარმომადგენლებთან, ადგილობრივ ხელისუფლებასთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად გვინდა, რომ ამ საკითხებზე ბევრი ვიმსჯელოთ, თუ როგორ გახდეს ეს კანონი კიდევ უფრო კარგად აღსრულებადი და მისი სულისკვეთება არ დაიკარგოს და პრაქტიკულად ჩვენ ცხოვრებაში, ყოველდღიურობაში გავატაროთ ის სულისკვეთება, რომელიც ეს კანონი ვთქვათ შემოიცავს და ადამიანები დაუცვათ სამუშაო ადგილებს, ანუ სამუშაო ადგილზე ადამიანი უნდა იყოს დაცული და მისი უსაფრთხოება შრომით საფრთხეობა იყოს დაცული. კანონის მიხედვით კომპანიებს ასევე ელავდებულება დაიპყრონ შრომის უსაფრთხოების სპეციალისტები. იგი ადგილზე გააკონტროლებს სამუშაო პროცესის უსაფრთხოებას და მიაწვდის გარკვეულ რეკომენდაციებს კომპანიის მფლობელს. ამისათვის სახელმწიფოს მიერ აკრედიტირებული სხვადასხვა კომპანიების მხრიდან უკვე დაწყებულია მსურველი პირების გადამზადების პროცესი. დამსაქმებლებს შრომის უსაფრთხოების სპეციალისტები ჩვენ უკვე უფლებამოსილი ვართ. შევიდეთ ამ საწარმოებში, აგვიყვანონ იმ ღერმა როგორც სპეციალისტი, როგორც მენეჯერი, ასე დავთქვა ამ შრომის უსაფრთხოების და დაიწყოთ მუშაობა დასაქმებულ და დასაცავად შრომის პირობების გასაუმჯობესებლად და სხვადასხვა ასეთ საკითხებს.
კანონით საქართველოს მთავრობას ასევე 2019 წლის 1 სექტემბრამდე განესაზღვრა ვადა ძლიერი ავტონომიური შრომის ინსპექციის ფუნქციონირებისათვის. შრომის ინსპექციის დეპარტამენტის ხელმძღვანელის თქმით, გაიზრდება თანამშრომელთა რაოდენობა და წლის ბოლომდე 100-მდე ავა. ასევე საუბარია რეგიონალური წარმომადგენლობების შექმნაზე. თამარ ქავთარაძე და გიორგი დოღონაძე, ტელეკომპანია მეგა ტივისათვის.